ავყევით ნიაკომის წყლის მაღალ ხეობას და მივედით ახლა დიდ ვანქად წოდებულ დიდი მონასტრის ნანგრევებთან. ერთ მაღალ და მიუვალ კლდის მწვერვალზე სამხრეთის მხარეს მონასტრის ნანგრევებისა აშენებულია დიდი ციხე, მუსულმანთა ჩვეულებით კალათ წოდებული. ჩვენი აზრით ეს უნდა იყოს ძველი კალმახის ციხე. ამ ციხის მფარველობის ქვეშ ყოფილა გაშენებული ნიაკომის ხეობაში დიდი მონასტერი ვაჩეძორი, რომელიც სრულიად უცნობია ჩვენს წყაროებში. წმინდა ექვთიმე ღვთისკაცი თაყაიშვილი ექსპედიცია კოლაოლთისში და ჩანგთში 1907 წელს. როგორც მისი ექსპედიციის ჩანაწერებიდან ვგებულობთ, მანამდე სრულიად უცნობი ყოფილა ამ მნიშვნელოვანი მონასტრის არსებობა, მისი სახელი და მდებარეობა. ხოლო ერთადერთი მე-11 საუკუნის ხელნაწერის მინაწერში იყო მოხსენიებული ვინმე გრიგოლ ვაჩეძორელი, რომელსაც ჩატბერდის დიდ ლავრაში დაესრულებინა ხელნაწერის გადაწერა. 1907 წელს ექვთიმე თაყაიშვილმა მოაწყო მისი რიგით მეორე ექსპედიცია ისტორიულ ტაო-კლარჯეთში, ერთ-ერთი გამორჩეული ექსპედიცია. ამ ექსპედიციისას ექვთიმე თაყაიშვილმა მოიხილა ძალიან ბევრი ისტორიული ადგილი ისტორიულ ტაოში და მათ შორის მოინახულა და აღწერა ერთ-ერთი გამორჩეული მონასტერი ტაოსკარის ხეობაში ზემო წელზე სოფელ ნიაკომის მახლობლად და იქვე ეს აღმოჩნდა ძალიან დიდი მონასტერი და იქვე მას საშუალება მიეცა, რომ გაცნობოდა მახლობლად აღმოჩენილ ისტორიულ დოკუმენტებს. ეს ისტორიული დოკუმენტები აღმოჩნდა ამ მონასტრის სიახლოვეს ერთ-ერთ გამოქვაბულში, რომლის წინაპირი იყო ამოშენებული, შემთხვევით წააწყდა მონადირე მოკლა თხა, გარეული თხა და ეს თხა ჩავარდა ნაპრალში და აი თხის ამოყვანის დროს აღმოჩნდა ეს გამოქვაბული. ამ გამოქვაბულში ყოფილა რამდენიმე ისტორიული საბუთი, ძირითადად ქაღალზე შესრულებული, ერთ-ერთი მათგანი ეტრატზე შესრულებული და ამ საბუთების გაცნობის შემდეგ მივიდა დასკვნამდე ექვთიმე თაყაიშვილი, რომ ეს უნდა იყოს ისტორიული ვაჩეძორი სწორედ, ვინაიდან საბუთებში სულ ფიგურირებდა ვაჩეძორის მონასტერი და მისი სასულიერო პირები. მას სურვილი ჰქონდა, რომ აღნიშნული საბუთები წამოეღო და ჩამოეტანა, მაგრამ არსის გუბერნატორის ერთ-ერთმა მოხელემ აუხსნა, რომ აღნიშნული საბუთები უნდა გადასცემოდა არსის გუბერნატორს და შემდეგ მისი ნებართვით რომელიმე დაწესებულებას მისცემოდა. ექვთიმე თაყაიშვილმა გადაიღო აღნიშნული საბუთების ფოტოპირები და გადმოწერა ტექსტები. ლაპარაკია 6 საბუთზე, აქედან მხოლოდ 5 საბუთის ფოტოპირი გვაქვს. მოიხსენიება წყაროებით კარგად ცნობილი ზაზა ფანასკერტელი, რომელიც იქცა შემდეგ რომელიც გადმოვიდა ქართლში და იქცა ციციშვილთა მამამთავრად და ამგვარს დაუდო სათავე. ისე ფანასკერტელები მოიხსენებათ იყვნენ ტაოს ერისთავები და ძალიან საინტერესო საბუთებია. ეს არის როგორც ისტორიული დოკუმენტები, ნასყიდობის, მაგალითად ნასყიდობის დოკუმენტი, ასევე არის მიმოწერაც აი მონასტერსა და საერო პირებს შორის, ან მონასტრის პირებსა და სასულიერო პირ შორის. და ეს მიგვანიშნებს იმაზე, რომ მე-15 საუკუნის პირველ ნახევარში ჯერ კიდევ ძალიან აქტიური და მოქმედი მონასტერი იყო ვაჩეძორი. თვითონ ეს გამოქვაბულის არსებობა სავარაუდოდ იმას ნიშნავს, რომ მას შემდეგ, რაც მონასტერი დაცარიელების საფრთხის წინაშე იყო, გამოქვაბულში მოეწყო სპეციალური სამალავი, სადაც ვთქვათ მოათავსეს ეს მონასტრისთვის მნიშვნელოვანი ისტორიული დოკუმენტები და შესაძლოა ხელნაწერებიც. რაბედი ეწია წმინდა ექვთიმე ღვთისკაცის მიერ გადაღებულ ხელნაწერებს ვაჩეძორის მონასტრიდან დღეს ძნელი სათქმელია. როდესაც რუსები გამოვიდნენ ტაო-კლარჯეთის ტერიტორიაზე, საერთოდ ზოგადად თურქეთის ტერიტორიიდან დათმეს, ალბათ ეს ყარსისზე დაიკარგა. თუ აღმოჩნდა ყარსის გუბერნიის იმ პერიოდის საბუთები და დოკუმენტები, შეიძლება ორიგინალებიც იქ აღმოჩნდეს. მონასტრის დაარსებისა და ისტორიის შესახებ ბევრი არაფერია ცნობილი. წმინდა ექვთიმე ღვთისკაცის ცნობით,
თავ ტაძარსა აქ ახლავს რვა პატარა ეკლესია და სხვა მრავალი შენობა. მაგრამ სამწუხაროდ ყველაფერი ეს მინგრეულ-მონგრეულია. ნიაკომის მცხოვრებთ ეს ადგილი გაუხდიათ თავის მეზრედ, საზამთრო სადგურად და მონასტრის შენობები გამოუყენებიათ საბოსლედ, სათივედ, საბძელად და სხვა სადგურებად. თავისუფლად შეიძლება ითქვას, რომ ეს არის ერთ-ერთი თავისი არქიტექტურით, თავისი მასშტაბებით მთელ ტაო-კლარჯეთში ერთ-ერთი გამორჩეული მონასტერი. ასე განსაზღვრეთ, რომ აქ ძირითადად დიდი ტაძრის გარდა არის დაახლოებით 6-7 კიდევ მცირე და საშუალო ზომის ტაძარი, რომელიც მიმობნეულია ძირითადად ტაძრის გარშემო. სხვადასხვა პერიოდში აგებული ჩანს ეს და ეს რა თქმა უნდა მანიშნებელია იმისა, რომ ეს იყო ძალიან დიდი მონასტერი. თავარი ტაძარი წმინდა სტეფანეს სახელზეა აგებული და იგი ჯვარგუმბათოვან ნაგებობას წარმოადგენს. ჩაწერილი ჯვრის ტიპის არის, აქვს უკან დიდი ნარტექსი, აქვს სამრეკლო და მის გარშემო კიდე 7 პატარა სამლოცველო. თვითონ ეკლესია 19 საუკუნის არის. და არის კიდე ბევრი სამეურნეო ნაგებობა, რომელიც ვიწრო ხეობაში არის განთავსებული. ჯვარგუმბათოვანი ტაძარი ძალიან სადაა, ყოველგვარი ზედმეტი დეკორის გარეშე. გუმბათსა და კამარებს ჩვენს დრომდე არ მოუღწევია. არადა 6-მე ღვთისკაცის ისინი კარგ მდგომარეობაში დახვედრია. ჩამოქცევის მიზეზად სავარაუდოდ მიწისვრა და ოქროს მაძიებელთა ვანდალიზმი სახელდება. შემორჩენილია გუმბათქვეშა 4 ბურჯი, წრიული მოხაზულობის და აი განსხვავებით სხვა ეკლესიებისგან, აი ამ ეკლესიას აქვს სამხრეთის და ჩრდილოეთ კლავები შედარებით უფრო ვიწრო და პატარა. განძის მაძიებელთა უკანონო საქმიანობა ძალიან აზიანებს მონასტერს, რომელიც ისედაც უმძიმეს მდგომარეობაშია. თავად ტაძარი აშკარად კლდეზე არის დამყარებული და საკურთხევლის ქვემოთ არის კლდოვანი მასივი და ეს კლდოვანი მასივი არის დაახლოებით 5 მეტრ სიმაღლეზე ჩათხრილი. ხო, კლდეში გაუგებარია რა უნდა დახვედროდათ განძის მაძიებლებს, მაგრამ იმდენად არის გავრცელებული ადგილობრივ მაცხოვრებლებში ეს მითები, რომ აუცილებლად რაღაცა სასწაული განძი იმარხება ამ ნანგრევების ქვემოთ, რომ აი ესეთ აბსურდულ სურათსაც კი ვხედავთ ხოლმე. მონასტრის ჩრდილო-აღმოსავლეთით მდებარე მცირე კაპელაში შემორჩენილია გამორჩეული მოხატულობის ფრაგმენტები განმარტებითი წარწერებით. დაზიანების მიუხედავად აქ განირჩევა წმინდა მამათა და მეომართა არაჩვეულებრივი ფერებით შესრულებული გამოსახულებები. ხელოვნებათმცოდნეები ვაჩეძორის მხატვრობას 13-14 საუკუნეთა მიჯნით ათარიღებენ. თავად ტაძრის მხატვრობა თითქმის მთლიანად განადგურებულია, ალაგ-ალაგ მხოლოდ ძალიან უმნიშვნელო ფრაგმენტებიღაა შემორჩენილი, თუმცა ექვთიმე თაყაიშვილის დროს გუმბათის ყელში და სხვა ადგილებში განირჩეოდა ფიგურები და განმარტებითი ფრესკული წარწერებიც კი. სამრეკლო 13 საუკუნის არის, სამრეკლოს ფანჩატური ნაწილობრივ ჩამონგრეულია და მაინც ისე კარგად იკითხება ეს კომპლექსი. ერთიანად ამ კომპლექსის აღქმა დღესდღეობითაც შესაძლებელია, მიუხედავად იმისა, რომ მეტწილად განადგურებულია. სამწუხაროდ უნდა ითქვას, რომ მონასტრის არქიტექტურა არ არის კარგად შესწავლილი, ფაქტობრივად ექვთიმე თაყაიშვილის კვლევების შემდეგ, რომელიც არის ძალიან ზოგადი და პირველადი, შემდეგ უფრო შორს ეს კვლევები სამწუხაროდ აღარ წასულა. სხვადასხვა მონაცემებს კითხულობთ ამ ტაძრის შესახებ და როგორც აღნიშნეს, ზუსტად მისი აგებისა და შესაბამისად მონასტრის დაარსების თარიღი ჩვენთვის უცნობია. ვაჩეძორის სამონასტრო კომპლექსში დღესდღეობით გამოვლენილია დაახლოებით 6 ეპიგრაფიკული ძეგლი. ამათგან ყველაზე ძველი წესით ამ ეტაპზე უნდა იყოს
ვაჩეზორის ეგრეთ წოდებული ორსართულიანი ეკლესიის მეორე სართულზე შესრულებული ნაკაზრე წარწერები. ეს მეორე სართულზე ამ ეკლესიის მეორე სართულზე არის ჩვეულებრივი ეკლესია, შუაში არის გადატიხრული. ქვედა მხარე სავარაუდოდ საძვალე იყო, ამ ეტაპზე არ ვიცით, დღეს იქ ჩაშლილი არის, მიწაყრია, საქონელი სადგომი იყო ერთ პერიოდი, ასე რომ დღესდღეობით არ ვიცი ზუსტად ქვემოთ სართულზე რა ხდება, თუმცა მეორე სართულზე დასავლეთ კარიბჭეშივეა შემორჩენილი არის შელესილობაზე ამოკაწრული წარწერა. თვითონ მოხატულობა ამ ეკლესიის უნდა იყოს, ესე ვარაუდობენ, მე-13 საუკუნე, ხოლო შელესილობაზე გამოვლენილი წარწერა, რა თქმა უნდა, უფრო ძველი უნდა იყოს, სანამ ეს მოხატულობა გაკეთდებოდა. ყველაზე ვრცელი წარწერა მოთავსებული არის ამ ეკლესიის დასავლეთ კარიბჭის მარცხენა ნაწილას, ჩრდილოეთ მხარეს, და იკითხება ასე: ქრისტე შეიწყალე, ადიდე ეფრემ და ერი მისი, ამინ. და დავით ამინ, ქრისტე შეიწყალე, ბართლომე და შემდეგ უკვე სავარაუდოდ ამინ უნდა ყოფილიყო, მაგრამ ახლა უკვე აღარ იკითხება. როგორც ხედავთ, აქ ეფრემი იხსენიება და ერი მისი. როგორც ჩანს, ეს ეფრემი უნდა იყოს ამ მონასტერში ძალიან დიდი თანამდებობის, შეიძლება წინამძღვარი იყო, შეიძლება ეპისკოპოსი იყო ამ ნაწილის, არ ვიცი ზუსტად, სამწუხარო ამაზე მეტ ინფორმაციას ეს წარწერა არ იძლევა. იგივე პირები მოიხსენიებიან წმინდა სტეფანეს ტაძრის სხვა წარწერებშიც. მკვლევართა ჯგუფი მიიჩნევს, რომ აქ გაცილებით მეტი წარწერა უნდა იყოს, რაც სავარაუდოდ მხატვრობის ფენის ქვეშაა მოქცეული. და კიდე ერთი წარწერა, რომელიც ექსპედიციისას გამოვლინდა, ყველაზე დაზიანებული წარწერა არის ეს საკურთხეველზე, ფაქტიურად ამ კანკელის შელესილობაზე, და აქ იხსენება კიდევ ბართლომე. როგორც ჩანს, ეს ყველა წარწერა, ეს 4 წარწერა, ყველა ერთი პერიოდის უნდა იყოს, უბრალოდ 5 წარწერა, და უნდა იყოს სავარაუდოდ მე-11 საუკუნის. თარიღი არც ერთს არ უწერია, მაგრამ პალეოგრაფიული ნიშნებით სავარაუდოდ მე-11 საუკუნეები არის. 1907 წლის ექსპედიციისას ექვთიმე თაყაიშვილმა გამოავლინა ერთი საქტიტორო წარწერა, რომელიც ასახელებს მეფე დემეტრე თავდადებულის ქალიშვილ რუსუდანს. მან, როგორც ჩანს, ეკუტერია აშენა ღვთისმშობლის სახელობის ამ დიდ სამონასტრო კომპლექსში და ამის აღსანიშნავად ესეთი წარწერა შეასრულა: ქართველთა და აფხაზთა მეფისა დიმიტრის ასულ, შემდეგ დაზიანებულია რუსუდანისა და მათისა საფასოითა აღეშენ, კიდე დაზიანებულია ეკუტერი ესე, სახელსა ზედა ყოვლადწმინდისა ღვთისმშობლისასა, შემდეგ კიდე დაზიანება არის, გდძს შეიძლება გოდერძი იყოს, შეიძლება სხვა სახელი იყოს, ზუსტად ვერ ვიტყვით, ძისა ქორონიკონსა ფკვ, რაც უდრის 1306 წელს. როგორც ჩანს, მართლაც გამორჩეული მონასტერი იყო და იქ დრო და დრო საუკუნეების განმავლობაში სხვადასხვა მეფეების, დიდებულებისა თუ თქვათ მათი ოჯახის წევრების მიერ ფინანსდებოდა ეკლესიების მშენებლობა. ისეთი მასშტაბის სავანისთვის, როგორიც ვაჩეძორის მონასტერია, 6 წარწერა საკმაოდ ცოტაა. მკვლევართა აზრით, სათანადო ძიების ჩატარების შემთხვევაში გაცილებით მეტი ინფორმაციის დადებაა შესაძლებელი. ჩვენი ექსპედიციების დროს აი გამოვლინდა ეს მეხუთე შელესილობაზე არსებული წარწერების შესახებ ცნობები არსებობდა, ეს არ იყო უცნობი. თუმცა ჩვენ გადმოვიღეთ პალეოგრაფიული ასლები, რომელიც შემდეგ დამუშავდება კომპიუტერული გრაფიკით და გამოქვეყნებისას უკვე ზუსტი ასლები გვექნება ამ წარწერების. და ისე რომ მეხუთე წარწერა, რომელიც აი ბართლომე იხსენება ძალიან დაზიანებული, ფიქრობ ეგ დაფიქსირებული არავის არ ქონდა, ჯერჯერობით ჩემს ხელთ არსებული ინფორმაციით ვიცი. ამ წარწერის პალეოგრაფიული პირის გადმოვიღეთ და ესაც გამზადებულია შემდეგ უკვე გამოქვეყნებისთვის და პოპულარიზაციისათვის. გარდა ნაკატრი და ამოკვეთილი წარწერებისა, აქ ბევრი ფრესკული წარწერაც გვხვდება. ეს არის ძალიან ლამაზი ხელით, წითელ ფერში, ასომთავრულით შესრულებული განმარტებითი წარწერები. მართალია, ეს არაა ისტორიული ღირებულების მქონე წარწერები, მაგრამ პალეოგრაფიული კუთხით ფასეული და მნიშვნელოვანია. მონასტერს მიუვალი ციხე გადმოხურებს, რომელსაც ექვთიმე თაყაიშვილი კალმახის ციხედ მიიჩნევს. ამ მოსაზრებისას იგი ეყრდნობა ადგილობრივი მოსახლის ნათქვამს, რომელიც ნაგებობას კალას უწოდებს. მისი წინაპრები კი კალმახ კალად იხსენიებდნენ. მსგავსი იდენტიფიცირება საეჭვოდ მიაჩნია ისტორიკოს ბუბა კუდავას ორი მიზეზის გამო. იქვე ძალიან ახლოს არის პუნქტი ტაოსკარი, ტაოსკარიც წყაროებიდან
ცნობილი ისტორიული პუნქტია, თვითონ სახელწოდებაც ისეთია, რომ მიანიშნებს მის განსაკუთრებულ მნიშვნელობას ტაოს კარი, ანუ ტაოში შემავალ გზა კლარჯეთიდან ტაოში აი ამ გზიდან შემოდიოდა და ეს იყო პირველი პუნქტი, სერიოზული პუნქტი, რომელიც ხვდებოდა ამ გზაზე მგზავრს. ორი ძალიან მნიშვნელოვანი პუნქტი, ტაოსკარი და კალმახი, ერთმანეთთან ასე სიახლოვეს, რაღაც მე პირადად გამორიცხულად მეჩვენება და მეორე ბოლო პერიოდში გამოითქვა მოსაზრება, ჩემთვის პირადად ძალიან სარწმუნო, რომ კალმახის ციხე უნდა იყოს ეგრეთ წოდებული სოლომონ ყალა, რომელიც მდებარეობს სოლომონისი იგივე, რომელიც მდებარეობს ბანას ტაძრისა და პუნქტ ბანას მახლობლად, ცოტა ხეობის ზემოთ. მართლაც სხვადასხვა არგუმენტები არსებობს დამაჯერებელი, რომ სწორედ ის უნდა იყოს კალმახის ციხე. აი ამ ორი გარემოებიდან გამომდინარე, მე მგონია, რომ ეს არის უბრალოდ აი ამ ხეობის ერთ-ერთი გამორჩეული ციხე, არა კალმახი, და მისი, როგორც აღნიშნეთ, მისი ერთ-ერთი ფუნქცია იქნებოდა ვაჩეზორის მონასტრის უსაფრთხოების უზრუნველყოფა. ჩვენ გავაკეთეთ საიტი. სამი წლის წინ დავამთავრეთ ამ საიტზე მუშაობა. ეს არის ისტორიული ძეგლები სამხრეთ კავკასიაში. ეს არის ტაო-კლარჯეთის ძეგლები, საინგილოს ძეგლები და ლორეს ძეგლები. და აი ამ საიტზე ნებისმიერ ადამიანს შეუძლია რომ შევიდეს კონკრეტულად იმ ძეგლზე, რომელიც აინტერესებს, იქ ნახოს გრაფიკული მასალა იქნება, ალბომების სახით სხვადასხვა ტიპოლოგიურად დალაგებული ფოტოალბომები იქნება, თუ ვირტუალური ტურები. ეს საიტი ღიაა ყველასთვის და შეიძლება რომ ინახოს. გადაცემა სწორედ ამ გვერდზე განთავსებული ფოტომასალის გამოყენებით მომზადდა, რისთვისაც დიდ მადლობას ვუხდით მის ავტორებს.